Pfizer-ით ვაქცინაცია ქუთაისის ორ კლინიკაში, თბილისში ოთხ კლინიკაში, აჭარაში კი ერთ სამედიცინო დაწესებულებაში მოხდება. ზოგადად კი ამ ეტაპზე ვაქცინაციის პროგრამაში 26-მდე მრავალპროფილური კლინიკაა ჩართული. 29,250 დოზის ტრანსპორტირება პირველ ეტაპზე დაავადებათა კონტროლის ცენტრში მოხდება. გარდა ამისა, ვაქცინაციის შემდეგ დაყოვნების ოთახში მოცდის როგორც AstraZeneca-ს, ასევე Pfizer-ის შემთხვევაში 30-დან 45 წუთამდე იზრდება. ის დაწესებულებები, რომლებიც ჩართულები იყვნენ AstraZeneca-ს ვაქცინაციის პროცესში, მაგრამ თავდაპირველად მათი შეფასება მოხდა Pfizer-ის ვაქცინაციისთვის, გადაერთვებიან და გააგრძელებენ Pfizer-ით ვაქცინაციის პროგრამას. ესეთი დაწესებულება თბილისში არის 4, აჭარაში არის 1, ბათუმის რესპუბლიკური საავადმყოფო და 2 არის ქუთაისში, მათ შორის 1 ცხაკაია სახელობის ინტერვენციული მედიცინის ცენტრი. ამ მზაობას ადასტურებს ყველა კლინიკა მაქსიმალურ მზაობას იმისთვის, რომ Pfizer-ით ვაქცინაციის პროცესი იყოს უსაფრთხო. რა თქმა უნდა, საზოგადოებისთვის არის საინტერესო, როგორ მოხდება არჩევანი ვაქცინებს შორის. როგორც იცით, 25 მარტიდან გაიხსნება რეგისტრაციის შესაძლებლობა პორტალზე 65 წლის ზემოთ პირებისთვის. ამდენად ვაქცინაციის პროგრამა უკვე იხსნება როგორც სამედიცინო პერსონალისთვის, ასევე 65 წლის ზემოთ ასაკის ნებისმიერი მოქალაქისთვის. როგორც კი Pfizer-ი ჩამოვა ქვეყანაში, უმოკლეს ვადაში მოხდება მისი ასაკვა სისტემაში, ანუ მოქალაქეს უკვე ექნება შესაძლებლობა აირჩიოს Pfizer-ს და AstraZeneca-ს ვაქცინა შორის. ამ უნივერსალური მოთხოვნები შოკის საწინააღმდეგო მზაობისთვის აქვს ვაქცინაციის პროგრამაში მონაწილე ნებისმიერ დაწესებულებას. ეს არ შეეხება მხოლოდ COVID-19-ის ვაქცინებს. ეს არის დიდი ხნის მოთხოვნა და ეს არახალია სამედიცინო დაწესებულებებისთვის. რა თქმა უნდა, მაცივრის პირობები განსაკუთრებით Pfizer-ის შემთხვევაში, სადაც ტემპერატურული რეჟიმის მკაცრი კონტროლი მოითხოვება და გუნდების რაოდენობა. ბრიგადები, რომელიც ჩვენ ვფიქრობთ, რომ მობილიზებული უნდა იყოს Pfizer-ის და ასევე AstraZeneca-ს ვაქცინაციის ცენტრების ადგილზე, ეს არის უმცირე 3 ბრიგადა. კიდევ ერთი სიახლე, რომელიც იქნება ამ მოთხოვნებში, არის 30 წუთის ნაცვლად 45 წუთიანი დაყოვნების პერიოდი ვაქცინაციის შემდეგ. ასე რომ ვაქცინის შემდეგ დაყოვნების ოთახში მოქალაქეს მოუწევს უფრო ცოტა დიდხანს დაყოვნება.